ერთთვიანი მძიმე მარხვის შემდეგ მუსლიმური სამყარო რამადან ბაირამს ეიმობს. სადღესასწაულო ლოცვა ბათუმში არსებულ მეჩეთში სრულიად საქართველოს მუფტმა ადამ შანთაძემ აღავლინა. საოცარი სივიწროვის გამო მორწმუნეთა ნაწილმა მეჩეთში, ნაწილმა კი ღიად სისხლქვეშ წვიმაში ილოცა. მუსლიმ მრევლს დღესასწაული აჭარის მთავრობის თავმჯდომარემ თანაგუნდელებთან ერთად მიულოცა. ხელისუფლების წარმომადგენლებს მუფტმა და აქტივისტებმა კიდევ ერთხელ მოუწოდეს, რომ ბათუმში ახალი მეჩეთის მშენებლობის საკითხი უმოკლეს დროში გადაწყდეს. Rodis აშენდება ბათუმში ახალი მეჩეთი. Rodis გასცემს ბათუმის მერია ახალი მეჩეთის მშენებლობის ნებართვას. ეს პირველი პრეცედენტია, როცა მუსლიმმა ქალებმა ხმა მოიღეს და მთავრობის თავმჯდომარეს ახალი მეჩეთის მშენებლობა ღიად მოსთხოვეს. ხუტბეზე მდგარი ნესტან ანანიძე თორნიკე რიჟვაძეს არაერთხელ გაცემული დაპირებების დროულად შესრულებას სთხოვდა. Bairams გილოცავთ, რიჟვაძის სათქმელი მწვავე კრიტიკაზე მხოლოდ ეს აღმოჩნდა. Ხალხი ლოცულობდა ამ წვიმაში გარეთ. Ხალხი დღეს ახალ მეჩეთში ლოცულობდა გარეთ. Ამ წვიმაში, სიცხეში. რითი რა დავაშავეთ მუსლიმებმა, რა დაგიშავეთ, რომ ერთი ფარატინა ფურცელი ვერ გაეცით. Ანუ რა ცოდვა გვაქვს ქვეყნის წინაშე, რა საფრთხედ გვიხილავთ. Რომ ერთი ფარატინა ფურცელი ვერ გაეცით, ჩვენ არ გვჭირდება ეს რემონტი აქ ხულოში. Ჩვენ არ გვჭირდება უფასო ავტობუსები, ისეც მოვიდოდით ფეხით აქ. Ჩვენ არ გვჭირდება სხვა ეს მეც გილოცავ, ჩვენ გვჭირდება ბათუმში ახალი სალოცავი. ღირსეული სალოცავი სივრცე. ქართველ მუსლიმებს ამ ქვეყანაში ჭირდებათ ღირსეული სივრცე და ღირსეული აღიარება. ადგილთან დაკავშირებით გახდებოდა ზუსტად ისე პირველში ბაირამი მინდა მოგილოცოთ ყველას და კიდევ ერთხელ დავას დაგასწროთ ერთმა და მე წეგანას უკიდა ეხლა გავიმეორებ მეტი მშვიდობა და ურთიერთპატივისცემა უნდა იყოს ერთმანეთის მიმართ და ამ ურთიერთპატევის და გადაწყვეტა ყველა დაგროვილი საკითხია ყველაზე მშვიდობიანები არიან ქართველი მუსლიმები ამ ქვეყანაში. მწირე სივრცისა და მორწმუნეების მრავალრიცხოვნობის გამო მუსლიმებს ლოცვა წვიმასა თუ დარში ღიად სისქვეშ პირდაპირ ქუჩაში უწევთ. ამის მომსწრე აჭარის მთავრობა დღესაც აღმოჩნდა. დაახლოებით 7 წელი ავითხოთ ახალი მეჩეთის აშენებას და გახსნას, იქიდან გამომდინარე, რომ რევლს ვერ იტევს არსებული მეჩეთი. და გვიწევს ყოველდღიურად ქუჩაში ლოცვა. Ყველა ინსტანცია მოიგეთ ჩვენ მუსლიმანებმა და ჯერჯერობით არ არის იმასთან დაკავშირებით პასუხი, რომ აშენდება თუ არ აშენდება ხელისუფლებისგან. დრო ვერ გათვალეს და ცოტა ადრე მოვიდათ მისვლა. ის სიტუაცია იყო კადრზე ასახული, სადაც ერთ მხარეს მოქალაქეები ლოცულობენ წვიმაში ღიად სისხლს და მეორე მხარეს თვითონ დგანან თავჩახრილები. თვალს ვერ უსწორებთ ავიანთ მოსახლეობას და მოქალაქეებს, რადგანაც მათი დისკრიმინაციული მიდგომის გამო უწევდათ ამ ხალხს ამ სიტუაციაში ლოცვა. Აი ჩვენი პროტესტიც სწორედ ეს არის, რომ როდემდე უნდა გაგრძელდეს, როდემდე უნდა იყოს ის მოტყუებითი მილოცვები. ქართველი მუსლიმები ბათუმში ახალი მეჩეთის მშენებლობას წლები აითხოვენ. დაპირების მიუხედავად მრევლი ობიექტის აშენების ნებართვას 7 წლის მანძილზე ვერადავერ იღებს. მორწმუნეები მთავრობისა და მერიის პასუხისმგებლობასთან ერთად საპატრიარქოს როლზეც საუბრობენ. ბევრმა წყალმა ჩაიარა, ბევრი მთავრობა შეიცვალა და პრაქტიკულად ყველა მთავრობას თავიდან მუსლიმები ვთხოვდით, რომ აგვიშენეთ მეჩეთი და გვატყუებდნენ, შემდეგ მივხვდით, რომ არავინ არც არ აგვიშენებდა და ავდექით და ვიყიდეთ ჩვენი ფულით, ჩვენი სალოცავისთვის მიწა და ეხლა უბრალოდ ვთხოვთ ფარატინა ქაღალდს, სადაც იქნება მშენებლობის ნებართვა. რეალურად ეს არის მეტი არაფერს არ ვთხოვთ, მაგრამ ამას გამბედაობა ჭირდება, იმიტომ რომ ამ ქვეყანაში ვიცით, რომ საპატრიარქო მართავს რეალურად ყველა მთავრობას და მთავრობასაც აწყობს. მე შიდა საუბრობიც ვიცი, ერთ დროს სამთო სამართლოში მუშაობდი და ბევრი მთავრობის თავმჯდომარე შევხედრი ვარ მაგ საკითხთან დაკავშირებით. იდეაში მათაც უნდათ რომ ნებართვა გასცენ, უბრალოდ საპატრიარქოს ვერ გადააბიჯებენ. მორწმუნეები თვლიან, რომ დისკრიმინაციულ მდგომარეობაში არიან. Ახალი მეჩეთის მშენებლობის ფონდის წარმომადგენლებმა დღეს განცხადებაც გაავრცელეს და მოითხოვეს, რომ ბათუმის მერიამ დროულად გასცეს სამლოცველო საშენების ნებართვა. მათივე შეფასებით მეჩეთის მშენებლობა ხელოვნურად ჭიანურდება. ისინი უნდობლობას უცხადებენ რელიგიის საკითხებში სახელმწიფო სააგენტოსაც, მორწმუნეები ცოტა ხნის წინ ადიგენში განვითარებულ მოვლენებსაც გამოეხმაურნენ. სრულ დაპირებების შექმნა, მოლაპარაკებების, უსამართლო პირობების დაყენება და გულგრილობა. Აი ეს არის ბათუმის მერის მიდგომა ჩვენს მიმართ. ჩვენთვის ღიაცის ქვეშ, წვიმაში, თოვლსა თუ სიცხეში, მიწასა თუ ქვაფენილზე, ლოცვა არა აღიარების შემლახავი. ჩვენ მაღალი ღმერთისა და სამართლიანობის წმენით, ქვეყნის სიყვარულით და უკეთესი მომავლის იმედით, ამ რეალობას ისევ ავიტანთ. არ აღიარებისა და ტკივილის ეს გამოცდილება ჩვენს თემს პირიქით უფრო აძლიერებს და მეტიც. სხვა ადამიანების ტკივილის მიმართ უფრო მეტ თანაგანცდას უჩენს. ჩვენთვის აუტანელი და სული შემძრულელია მხოლოდ ის, რომ საკუთარ სამშობლოში ხელისუფლება მეორე ხარისხოვან მოქალაქეებად გვაქცია და ჩვენი ღირსება დააკნინა. უკვე 10 წელია ჩვენი ძმები და დები ადიგენში იტმენენ მთავრობისა და სხვა უწყებების თვითმმართველობის ადგილობრივი სასულიერო პირებისა და სხვა ჯგუფების შეურაცხყოფას, უგულებელყოფას, მუქარას, ძალადობასაც კი. ყველაჯერზე 2013 წელში სოფელ ჭელაში, 2014 წელს სოფელ მოხეში, 2016 წელს სოფელ ადიგენში, 2018 წელს სოფელ ხვაბიჯვარში. ჩვენ ვინ არ ჩუნებდით სიმშვიდეს და უკმაყოფილებას და ღირსების ატარას თმებით მენით და გონიერებით პასუხობდით. თუმცა 10 წლის შემდეგაც, როცა არაერთმა სასამართლომ, სახალხო დამცველმა თუ საერთაშორისო ორგანიზაციამ აღიარა მუსლიმების უფლებების დარღვევა, სახელმწიფოს პოლიტიკაში თურმე არაფერი შეცვლილა. უკვე 7 წელია ჩვენ აქ მეჩეთში გვიწევს ასეთი პრობლემების წინაშე დგომა და სამწუხარო არ ვიცით მართლა ქართულმა მუსლიმებმა რა დავაშავეთ ასეთი რომ ჩვენი თავრობა ასეთ პირობებში გვალოცებს. Ჩემი აზრით კიდევ ფიქრობ რომ ეს არის პოლიტიკური ნება, ანუ პოლიტიკურად რაღაცა აჟიტირება და ფიქრობ რომ ანუ ყველას ეშინია იმის თქვა თუ ბათუმში მუსლიმებს მოგვწევენ მეჩეთის მშენებლობას, შეიძლება იმოქმედოს ეს არჩევნებზე. მუსლიმი თემი გადაწყვეტილებას მე-7 წელია ელოდება. მათ პირველად სასამართლოს 2017 წელს მიმართეს. სამლოცველო სასაშენებლად მიწის ნაკვეთი თავად შეიძინეს, თუმცა ბათუმის მერიამ მშენებლობის ნებართვაზე უარი უთხრა. მუსლიმებს მიაჩნიათ, რომ ბათუმის მერია დისკრიმინაციულად უდგება თემს და ამ მოტივით ამბობს უარს მშენებლობის ნებართვის გაცემაზე. უწყებაში პასუხისმგებელმა პირებმა თემაზე საუბარი არც დღეს ისურვეს.